ჩვენი დღევანდელი გეოპოლიტიკური მდგომარეობა არ იძლევა არანაირ შანსს იმისას, რომ აქ ვინმე საერთოდ როდესმე ომი დაიწყოს. გამორიცხულია. უკრაინაში ომის პერიოდში სწორედ საქართველო გახდა ერთადერთი გზაგამტარი აზიიდან ევროპის მიმართულებით თურქეთის გატარებას გულისხმობდა. თუ კი ვინმეს ინტერესებშია, რომ ეს გზა იყოს შენარჩუნებული და აქ იყოს მშვიდობა და არ იყოს არეულობა, სწორედ დასავლეთის ინტერესებშია პირველ რიგში. რომ ვიღაცებს ომი უნდათ, რომ ისრაელი იმპერიალისტებს უნდათ ომის გაჩაღება, ეს ძველი ამბავია. ვისაც სამზადაში უცხორია ემახსოვრება, რომ ცნობილი სლოგანი იყო მირუ მირ, ქართულად მშვიდობა მსოფლიოს და სამზადო კავშირი შიგა აუდიტორიაში პოზიციონირებდა, რომ თითქოს იბრძოდა მშვიდობისთვის. ეს მაშინ, როდესაც ნამდვილი ბოროტების იმპერია იყო და აწევებული ყავდა ნახევარი მსოფლიო. უამრავ ქვეყანაში შეიჭრა, ამის სამართლას არ შეუძლია. მე მესმის ეს რატო ხდება, ადამიანებს ეშინიათ ომის ზოგადად და შესაბამისად ეს ფორმულა, რომ ვიღაცებს ომი უნდათ და ხელისუფლება, დღევანდელი ხელისუფლება მშვიდობას ინარჩუნებს, არის ერთის მხრივ ღრმად ცინიკური და მეორეს მხრივ უკვე გათელილი და კარგად ნაცნობი ფორმულა. ფაქტი ერთია, რომ ამ ნათქვამის მთავარი მიზანი ის არის, რომ გაფრთხილება, რომ არ აპირებს ხელისუფლებიდან წასვლას და უპირველეს ყოვლისა ეს არის შანტაჟი ევროპის მიმართ. ზუსტად, რომელიც არის, ასე რომ ვთქვათ, მათი ამით ისინი აჩვენებენ, რომ ისინი ყველაფერზე არიან წავსრელები იმისთვის, რომ აქ ხელისუფლებაში დარჩენ. ეს არის პირდაპირ მითითება იმაზე, რომ ამ ქვეყანაში წინასწარ ქმნიან იმის ფსიქოზურ მდგომარეობას, რომ თითქოს არსებობენ ომის მოყვარული ადამიანები. რაც შეეხება იმის შიშს, რომ თუ კი ბიზნა ევანიშვილი და მისი ბანდა აღარ იქნებიან ხელისუფლებაში, რუსეთი დაგბომბავს ან რუსეთის შემოიჭრება, ეგეც თვითონ გამოწვეული ამბავია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მაგალითები, გვაქვს მოლდოვის მაგალითი, გვაქვს სხვათა შორის სომხეთის მაგალითი, რომელმაც სწორედ ახლა ამ ბოლო წლებში აირჩია პროევროპული გზა და ცდილობს ევროკავშირშიც შევიდეს, ცდილობს ინტეგრირებას ევროსტრუქტურებში და მიუხედავად იმისა, რომ რუსეთს გაცილებით დიდი გავლენა აქვს სომხეთზე და ბოლოს და ბოლოს უზარმაზარი ბაზები უდგას, იქაც კი არავინ არ შეჭრილა. უმრავლე მიზეზის გამო, რომ რუსეთს ახლა ნამდვილად არ აქვს იმის თავი, კიდევ სადღაც შეიჭრას, მთელი მისი რესურსი ამოქმედებულია უკრაინაში და ერთი საკმაოდ დასაფიქრებელი ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ, რომ 2025 წლის ბიუჯეტის 50% უნდა დაიხარჯოს პუტინმა უნდა დაახარჯოს ომის მიმართულებით. წარმოიდგინეთ, რამხელა ტოტალური ძალისხმევა აქვს გაწეული რუსეთს იმ ომშიც, რომელსაც აუცილებლად წააგებს შემოსავლად. 2008 წელს რუსეთი როცა შემოიჭრა საქართველოში, რუსეთის მიზანი იყო გადაეგდო ხელისუფლებიდან სააკაშვილი და მოეყონა თავისი ხელისუფლება საქართველოში. მაგრამ ამის უფლება არ მიცა დასავლეთმა და ეს იყო ძალიან ძლიერი ზეწოლა სამხედრო წლეხის თვალსაზრისით ამასთანავე. როცა რუსეთმა დაიხია უკან და ევროპას და რუსეთს შორის მოხდა შეთანხმება. რომ კარგი წავიდოდა სააკაშვილი, მაგრამ უნდა წასულიყო სააკაშვილი მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი გზით. მშვიდობიანი გზით ხელისუფლების გადაცემა დემოკრატიის უმთავრესი პრინციპია, ამიტომ დასავლეთისთვის ზუსტად ეგ ფუნდამენტი იყო მნიშვნელოვანი, რომ დაეტოვებია საქართველოში, იმიტომ რომ ამ ქვეყნის მომავალი ზუსტად დემოკრატიაში იცის ყველა თავისი ცინიკურობით, თავისი ამორალურობით, მართლაც გასაოცარი ფორმულაა, რომ თითქოს არსებობს რაღაც გლობალური ომის პარტია, რომლის არც სახელი, არც ადამიანები ვიცით, ვინ არიან ამის წევრები, არც ქვეყანა ვიცით, საიდან მოდის ოღონდ რაღაც სტრიქონებს შორის თითქოს იკვეთება, რომ ეს არის კოლექტიური დასავლეთი, რომელიც ცდილობს ომის გაჩაღებას. რა თქმა უნდა, ეს სისულელეა, კიდევ ერთხელ ვამბობ, არავის საქართველოში ომი არ უნდა, მით უმეტეს არ უნდა დღევანდელ დასავლეთს. ეს შუადერეფანი, რომელიც ჩვენ ქვეყანას რომლის ჭიპიც არის საქართველო, დღევანდელი მსოფლიო ეკონომიკის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მაცოცხლებელი არტერია.
აქ ვერავინ ვერ ასოდეს ომს ვერ დაიწყებს და ეს კარგად იცის ივანიშვილმაც და ეგ შანტაჟი უბრალოდ რა თქმა უნდა არ გაჭირს. გარემო შექმნით ცდილობს თვითონ არჩევნებზე მოახდინოს გავლენა. მათზე დგას ამათი საპოლიტიკა ის ფაქტი რომ თითქოს რუსეთი რაღაცაში დაეხმარება ბიზნა ივანიშვილს ან ტერიტორიული თიანობის აღდგენაში ან რაღაც თითქოს დათბობა მოხდება აფხაზეთის და სამაჩაბლოს მმართველებს ეგეც არის სიცრუეა იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რუსული ოფიციალური წრეების განცხადებები რომლებიც სიცილით კვდებიან ივანიშვილის წინასაარჩევნო დაპირებებზე ასე რომ რუსებს აქ მონები სჭირდებათ, მათ არ სჭირდებათ პარტნიორები, მათ არ სჭირდებათ ხარდამჭერები და არ სჭირდებათ მოკავშირეები, მათ სჭირდებათ მონები. საბჭოთა კავშირის და შემდეგ როგორც მისი ფისეული გამგზავრების რუსეთის პოლიტიკა ყოველთვის ასეთი იყო. ამ ხელისუფლებას ჩამოსცილდა რუსეთიც და რა თქმა უნდა ჩამოსცილდა დასავლეთიც. ეს არის ახლა მიტოვებული აბსოლუტურად ყველასაგან ძალა და უბრალოდ მე კიდე ერთხელ ვიხმარ ამ სიტყვას ბანდა რომელიც ცდილობს ყველა ძალით დარჩეს ხელისუფლების სათავეში. ანუ ის ცდილობს შექმნას ისეთი ილუზია თითქოს თვითონ თუ არ იქნება ხელისუფლება შეიძლება და აქ რუსული რაღაცა დიდი გლობალური ძალა შემოიჭას, იმიტომ რომ ეს არის მათი ხელისუფლება, მათი პოლიტიკა არის ეს გლობალური პოლიტიკა, არა უბრალოდ პოლიტიკა, ეგ არის აბსურდი. არავით არის გლობალური ძალა ამათ უკან არ დგას, გამორიცხვა არავით არ ესენი არიან ჩვეულებრივი სახელმწიფო ოლიგარქიული კლანი შექმნილი ფინანსური ქსელით მთელ საქართველოში რომლებსაც აქვთ თავიანთი ოფშიაკი ჭყილებში რომ ვთქვათ ქურდული გაგებით საკუთარი ოფშიაკები და აბსოლუტურად მართავენ ყველაფერს რაც ამ ქვეყანაშია ამ სისტემის და აი მათი მართლობის შენარჩუნების მიზანია ამოძრავებთ ხოლმე. ადამიანებმა მეგონდა თვითონ უნდა გადაწყვიტონ სად ურჩენიათ იყვნენ რუსულ ჭაობში ეშინოდეთ რაღაც ქიმერების და აღმოჩნდნენ იზოლირებული ცივილიზაციისგან როგორც ასეთისგან თუ შევაბიჯოთ ამ ღია კარში რომელიც ახლა მართლაც ღია გულისხმობ ევროკავშირს და ერთხელ და სამუდამოდ მოვიპოვოთ მშვიდობაც კეთილდღეობაც დემოკრატიას და ყველა ის სიკეთე რაც დღევანდელ კოლექტიურ დასავლეთს მართლაც აქვს ჩვენი შემოსათავაზებელი.